წინა ვიდეოში ვისაუბრეთ ასეთ ექსპერიმენტზე, თქვა მეო არ კოსმოსში რაღაც მუდმივი სიჩქარე სხვა ინერციული სისტემების მიმართ, ჩემს ინერციულ სისტემაში ვარ ჩემი ათვლის სისტემა, ათვლის სისტემის ათვლის წერტილი და მინდოდა რომ აი ამ გრაფიკზე, სადაც T ვერტიკალურად და X ჰორიზონტალურად აღმეწერა სხვადასხვა მოვლენების ტრაექტორიები. ჩემი იქნება ესეთი ვერტიკალური ხაზი, იმიტომ რომ ჩემი კოორდინატი არ იცვლება დროის მიხედვით ჩემ მიმართ. ამ დროს ნატურას რომ ჩავთავარ და აქედან რომ ფოტონები გამოواردებიან, სინათლის სიჩქარით იმოძრავებენ და ასეთი იქნება მათი ტრაექტორია და ის ტიპი ის ჩემი მეგობარი ვინც ჩამიქროლებს ნულ მომენტში სინათლის სიჩქარის ნახევარი სიჩქარით, მისი ტრაექტორია იქნება აი ასეთი. ახლა ჯერ ერთი გავითვალისწინოთ რომ ძალიანაც ეს ყველაფერი რელატივისტურ სისტემაში არ მინდა განვიხილო, ჯერ მინდა განვიხილო ეს ჩვეულებრივ ნიუტონისეულ კლასიკურ სისტემაში და დავაკვირდე რაღაც მოვლენებს და ვნახო რამე პრობლემა ხوار გაჩნდება აი ამ ექსპერიმენტისას ასეთ ნიუტონისეულ სისტემაში. და ზოგადად მინდა რომ საერთოდ და შემოვიყვანო ჯერ რელატივიზმი და უბრალოდ მივეჩვიო ასეთ გრაფიკებში აზროვნებას და ასეთი ექსპერიმენტების გარჩევას. ახლა წარმოვიდგინოთ რომ სინამდვილეში მარტო ეს კი არაა რაკეტით. ანუ ნულ მომენტში რომ მაგან მე ჩამიქროლა აქ, ხო? ნულ მომენტში რომ მაგან ჩამიქროლა თავისი რაკეტით და იყო სადღაც აი აქ, მაგ მომენტში ჩემი ათვლის სისტემის მიხედვით 3-10 მერვე ხარისხად მეტრის დაშორებით ასევე იყო რაღაცა რაკეტა. ახლა მაშინ ერთი წამი რომ გავა, ეს რაკეტა აღმოჩნდება 4-10 მერვე მეტრის დაშორებით ჩვენგან, თუ ჩემგან და ორი წამი რომ გავა აღმოჩნდება 6 გამრავლებული 10 მერვე ხარისხად მეტრი დაშორებით ჩვენგან. ანუ ამის გრაფიკს რომ შევხედო, 9 წამის შემდეგ აღმოჩნდება აი ეს ამ მომენტში ესე იგი არის აქ, კი ბატონო, 9, კერძო 1 წამის შემდეგ აღმოჩნდება აი ამ ადგილას, 2 წამის შემდეგ აღმოჩნდება აი აქ, როგორც თქვი, ანუ გაივლის 9 სინათლის სიჩქარით, რასაც გაივლის მაგას, 3 წამის შემდეგ აღმოჩნდება 7-ზე, ანუ სადღაც აი აქ, და ესე იგი ცალსახად ჩანს, რომ ამისი ტრაექტორია იქნება აი ასეთი და პარალელური იქნება წინა რაკეტის ტრაექტორიის. ხო, შეძლებს დაგვარად პარალელური დავხაზე. ანალოგიურად კიდევ რომ ჩავთვალო რომ ამათ გარდა კიდევ ერთი რაკეტა იყო რომელიც ასევე მაგ სიჩქარით მოძრაობდა და უბრალოდ იმყოფებოდა ნულ მომენტში აი აქ, ანუ 6-10 მერვე მეტრის დაშორებით ჩემგან. მაშინ 9 წამში აღმოჩნდება აი აქ, 2 წამში, უკვე 1 წამში აღმოჩნდება აი აქ, 2 წამში აღმოჩნდება აქ, 3 წამში აღმოჩნდება აქ და ანალოგიურად ამისი ტრაექტორიაც იქნება პარალელური დანარჩენების ტრაექტორიის. აი ეს. ახლა საინტერესო რა არის, რომ ჩემი მეგობრის, აი ახალი ჩემი მეგობარი, აი ამ რაკეტაშია. ამ რაკეტაში არის ჩემი მეგობარი. ახლა ჩემი მეგობრის გადმოსახედიდან როგორ ჩანს ეს და ჩემი გადმოსახედიდან როგორ ჩანს ეს, მაგათ შედარება მინდა. მოდი მაგისთვის პირველ რიგში გავიაზროთ, რომ აქ აი ეს ღერძი იქნება ჩემი მეგობრის ღერძი და ამას დავარქმევთ ტ-შტრიხს. ანუ ჩემი მეგობრის დროის ღერძი იქნება აი ეს და ჩემი მეგობრის კოორდინატის ღერძი არის აი აქ. ეს არის ამას მოდი დავარქვათ x'. და მოდი დროის ღერძები გავუშვათ,ანუ ეს არის 1 წამი, ანუ 1 წამში შეესაბამება აი ეს ღერძი, 2 წამში შეესაბამება ეს ღერძი, 3 წამში შეესაბამება ეს ღერძი. ნუ ცოტა ავაცილე წერტილები, იმიტომ რომ ვეღარ განსაზღვრე კარგად, მაგრამ ხვდებით ალბათ რომ რეალურად მინდოდა რომ აქ დამესვა, როცა ვაკეთებდი აი ამ კოორდინატს. ანუ ესენი რატო გავუშვი? ესენი გულისხმობს რომ აი 1 წამის შეესაბამის ღერძი არის ეს და უბრალოდ საშუალებას მაძლევს უკეთ შევხედო ვინც ადიმყოფება 1 წამის შეესაბამის მომენტში. ახლა მაგალითისთვის, ანუ დომადი გადავნომრო კიდეც რომ აი აქაც დროის ღერძზე, მეგობრის დროის ღერძზე ეს არის 1 წამი, ეს არის 2 წამი და ეს არის 3 წამი, რეალურად აქ მინდოდა დამესვა და არა აქ. ახლა ნებისმიერ წერტილი რომ მოვიღო და შევადარო რა ხდება ჩემი გადმოსახედიდან, ჩემი ათვლის სისტემის მიხედვით და რა ხდება მეგობრის ათვლის სისტემის მიხედვით, რა მოხდება. ესე იგი, თქვა თავიღოთ აი ეს წერტილი, ხო? ახლა ჩემი ათვლის სისტემის მიხედვით, მოდი მე ვიქნები A და ეს იყოს B. მოდი სხვა ფერს ავირჩევ ოღონდ თორე ან მოიქნები A და ეს იყოს B. ახლა ამის მიხედვით A იქნება რა? დაუკვირდეთ ჩემს ათვლის სისტემას, ეს არის ერთმანეთს მართობულად რაცა თავიდანაც დავხაზე ეგ ღერძები და უბრალოდ თუ მაინტერესებს პოზიცია, ხო? ამ მომენტში ამ რაკეტის პოზიცია. მაშინ რას ვაკეთებ? ჩამოდივარ უბრალოდ მართობულად ამ ღერძზე და ვეძებ რა არის შესაბამის პოზიცია. ნუ ცხადია არის 4-10 მერვე
მეტრი. ხო? ამიტომ მე შემიძლია დავწერო რომ პოზიცია აქ იქნება 4.5 გამრავლებული 10-ის მერვე მეტრზე. და დრო გასული დრო იქნება 1 წამი, ხო? ისევ მიუჩვიოთ რომ ვერტიკალურად არის დრო და ჰორიზონტალურად არის კოორდინატები. ამიტომ 1 წამი არის გასული. ეს არის ა ადამიანის, ანუ ჩემი ათვლის სისტემის მიხედვით ინფორმაცია ამ წერტილის შესახებ, აი ეს რაკეტა რას აკეთებს მაგ დროს. ახლა მოდი ვნახოთ ბ როგორ უყურებს ამას. ბ ამბობს რომ ო პრინციპში ეს რადგან ყვითლად დავწერმული აქაც ყვითლად ვიზა. ბ ამბობს რომ მის მიხედვით ეს რაკეტა იმყოფება 3.3 კერძო 3 გამრავლებული 10 ხარისხად 8 მეტრის დაშორებით მისგან. ანუ ჩემთვის კი არის 4.5 გამრავლებული 10-ის 8-ზე მეტრი დაშორებით, ხო, ჩემგან. მაგრამ მისთვის აქ კი არ უნდა ჩამოვიდე, უნდა ჩავიდე მის ღერძზე. მისი ღერძი არის აი ეს, ხო? ამიტომ რეალურად მისთვის ეს იქნება 3 გამრავლებული 10-ის მერვეზე მეტრი და აქაც 1 წამია გასული. ეხლა რას ვხედავ? ვხედავ რომ ორივე შემთხვევაში T და T შტრიხი ერთმანეთის ტოლია, ანუ მოდი აქეთ დავწერ. ესე იგი T ტოლია T შტრიხის, ან პირიქით შემიძლია დავწერო T შტრიხი ტოლი არის T-სი. ესე იგი დროები არის ერთმანეთის ტოლი, როგორც თქვი, მაგრამ ამ დროს კოორდინატს თუ დაუკვირდებით, კოორდინატი X შტრიხი არის X-ს გამოკლებული 1.5 გამრავლებული 10-ის მერვეზე მეტრი შეფარდებული წამთან. ეს არის სხვა გამრავლებული T-ზე, ხო? ანუ რატო რა ხდება აქ? რაც უფრო გადის დრო, თუ დაუკვირდებით, მით უფრო განსხვავდება ჩემი გადმოსახედიდან როგორი არის აი ამისი კოორდინატი და მეგობრის გადმოსახედიდან როგორი არის აი ამ რაკეტის კოორდინატი. რატომ? იმიტომ რომ ამ წერტილს თუ დაუკვირდები, რა ხდება? ამ წერტილში და ზოგადად ამ რაკეტას თუ დაუკვირდები მეგობრის გადმოსახედიდან, ხო? მისთვის ყოველთვის მთლიანი აი ამ პროცესის განმავლობაში ეს რაკეტა რჩება მისთვის უძრავი, მის მიმართ უძრავია. და ამ დროს ჩემთვის ეს რაკეტა 1 წამის შემდეგ არის დაშორებული რაღაცა მანძილით, 2 წამის შემდეგ სხვა მანძილითა დაშორებული, 3 წამის შემდეგ სხვა მანძილითა დაშორებული და სწორედ ასეთი არის დამოკიდებულება ჩემს გადმოსახედსა და ჩემი მეგობრის გადმოსახედს შორის. ესე იგი, მთელი იდეა აქ არის ის, რომ მე ავაგე რაღაც სისტემა, სადაც არაფერი არ ირღვევა, თითქოს, ანუ უფრო სწორედ არაფერი არ დამირღვევია ასე დასაწყისში. თქვი რომ მე ვარ გაჩერებული, სინათლე გაუშვი, მეგობარმა გაიარა, არაფერი არ ირღვევა ამით. და მე ვამბობ რომ მოდი მეგობრის გარდა სხვა რაკეტებიც იყოს, რომლებიც ისევ თივე სიჩქარით მოძრაობენ, როგორც ეს ჩემი მეგობარი. უბრალოდ ჩემგან არიან ოდნავ უფრო შორს, ხო? და რომ ვაკვირდები ჩემი მეგობრისთვის ეს რაკეტები, ან ერთი რაკეტა რომ ავიღო მხოლოდ, დანარჩენი დროის განმავლობაში სულ რჩება თანაბარი მანძილით დაშორებული ჩემი მეგობრისგან, ანუ ჩემი მეგობრის მიმართ უძრავია. და ამ დროს ჩემთვის ისე გამოიყურება, რომ ამ რაკეტის პოზიცია, რომელიც ჩემი მეგობრის მიმართ უძრავი არის, ჩემთვის იცვლება და კოორდინატებს შორის განსხვავება ჩემი გადმოსახედიდან და ჩემი მეგობრის გადმოსახედიდან არის აი ასე წარმოდგენილი.